მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვიპარკურებთ ველოსიპედით და ერთ რაღაცას შეგახსენებთ. დასაწყისში ვამბობ სულ. თუ დალაიქებთ ვიდეოს და გამოიწერთ არხს, გპირდებით დღეს კი არა, წელს ზაფხულს წაგიყვანთ 24 საათი ტყეში. ამიტომაც გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. დღეს ითამაშებს ჩემს მაგივრად Roblox გაბო. გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვითამაშებთ რა ქვია პარკურს, რომელიც უნდა გაიარო ველოსიპედებით. ახლა მოიმარჯვე სენქები და წავიდა. მოდი დავაპაუზოთ სანამ დაიწყება ცოტა ხან დავაპაუზებთ, რომ თქვენ არ გალოდინოთ. ახლა როგორც ხედავთ, შემოვედით თამაშში. ცოტა თამაშმა რაღაცა ბაგაა, ცოტას დავაპაუზებთ, გავგერდებით. წავიდა. ბოდიში თამაშებს ვიდრე ჩვენთან, იმიტომ აჰა, ეს ორი ეს ძალიან ადვილი არის, ამას გავალთ რა თქმა უნდა. აქ სტუმრი განავლელი მაქვს მე, მაგრამ სანდროს მინდოდა რომ გადაგვეღო. ხო სანდრო? აქ უნდა გადახვდე. აი ეს აქ ძალიან ადვილია. იმიტომ არ ვამბები არაფერს არა. დაპაუზე. ხო. აა, კაი, მიდით, ცოტა ხმაური იყო და დაპაუზება მოგიწვია. აუ არა. ყველა ახლა მე ვარ. ტელეფონმა გაგვიწოდა და სამწუხაროდ გაგვეთიშა. მაგრამ ჩეკპოინტი ირის, ვისაც თუ არ დაგვაწყებიებს ესე. არა, თავისი თავი სამწუხაროდ. აქ არის დავიწყეთ. შეიძლება გაგვიწოდოს, მაგრამ ეგ ჩვენთვის არ წარმოადგენს, რადგან ჩვენ ვიცით ეს თამაში კარგად და ვიცით თამაში. ამიტომაც ამაზე ჩვენ გავალთ, რა თქმა უნდა, დღეს. და გვპირდებით, რომ ჩვენ ამას აუცილებლად გავალთ. იმიტომ რომ ეს ჩვენთან მე და სანდროსთვის არ არის ხო სანდრო? ხო, მით უმეტეს ორბურბიანი ველოსიპედის მომტარებელი ვარ. ჩემპიონი ვარ. აუ არა. აქ გვიჭირდება, იმიტომ რომ სანდრო, ცოტა მაყურებლებმაც რო დაინახო ჩემი პერსონაჟი და თან ველოსიპედით. აი აბა კი. მადლობა რომ ამართეთ. ახლა წავალთ. ცოტა ძნელ ტურზე. აი ცოტა რეკლამები ხვდება თანდათან და მოგვიწევს რომ დავასტოპოთ ხო სანდრო? ო! ის აიღე სპაუნერი. ჩეკპოინტს ავიღეთ. ამიტომაც წავალთ ახლა. ოპა! არა. არა. სამწუხაროდ ვერ გადავხდით. მოდი გადივლი. სანდრო გავა ახლა ჩემი მეგობარი. გადახდი. ნაკეთობ. აჰა. ყოჩა. იო, რა გაბო. ახლა გავაგრძელებთ თამაშს, ეს ცოტა ვერ იყოს რთულია. ხო, მაგრამ ჩვენთვის არაფერი არაა რთული. მაგრამ გადავალთ, იმიტომ რომ ტელეფონმა გაგვიჭირდა ხო სანდრო? აჰა. ჩვენი ბრალი არ არის. ჩვენ ვცდილობთ, რომ კარგი კონტენტი შემოგთავაზოთ. აა ცოტა რთულიც იქნება. ამის გარდა ცოტა საშინელიც არის და რთულიც. ამიტომაც ჩვენ ვეცდებით. აუ არა. გაბო, ზევით რომელიც აი ქვევით გასდევ. აი სანდრო მიდი შენ და გაკეთე, მაგრამ რადგან მე ვერ გავდივარ. ეს კარგად რომ დავილახო ხო ასე გავაკეთე. და ხო, ორივე დალაიქეთ ვიდეო და კომენტარებში დაწერეთ, რომ თქვენ რას გინდათ Roblox-ში ის რომ ვითამაშოთ. ხო. დღეს ღამის 4 საათზე რომ იცოდეს, ვაპირებ YouTube-ის გადაღება ისევ. ოღონდ ძალიან სანდრო ყოჩა. საშიშ. საშიშ ვიდეოს ღამე 4 საათზე. დიახ, თან ჰორორი. ხო, ჰორორ თამაში. როგორც არის Roblox-ში არის ზომბების თამაში და ჰორორ თამაშია იგივე. YouTube-ში ვნახავთ ერთ ჰორორ თამაშს ამოვარდენთ და დავარეაქცევთ. ჩვენ აქ რაღაცებს გიკიდებს, მაგრამ ეს ჩვენთვის არ წარმოადგენს პრობლემას, რა თქმა უნდა, ხო? ცოტნე არ გადაგიჩნდა რამე და სანამ მე შენ გაიარე, ეს ცოტა არ იყოს რთულია. საში გამოდი კაცო. არა, არა, არა. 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 რა დიდი ცალია ე. სანამ ხალხი მიჭედავს და მაგის ბრალია. რაში იმდენი ხანი სჭირდება მისვლა? მიჭედავს რა. თვისე არის დასასხალებები, იმიტომ ძალიან წვალია ჩვენთვის. თქვენთვის. ჩვენთვის, რომ ამდენი კარგი YouTube გადავიღოთ. მაგრამ ჩვენ ძალიან ვცდილობთ და გვინდა რომ დაგალაიქოთ, გამოგიწეროთ. და ამიტომ 100 ლაიქს. ხო. რამეს მინდა ვეცდები რომ გაბოთ გახდეს იუთუბერი? დიახ, სანდრომ გამიკეთებს YouTube როცა იქნება ჩვენთან და მე შემოგთავაზებთ კონტენტს, სავარაუდოდ დავიწერ გაბრიელი? გაბრიელი გელდეტაშვილი. არა, გაბრიელ ჰეითეს დავაწერ, ჩემი აზრით, რადგან მანქანის თამაშის კარ-პარკინგის რა ასე რა კარ-პარკინგის ვიდეოებს შემოგთავაზებთ, ხან Roblox შემოგთავაზებთ, კვირებით კარგი ხარისხით შემოგთავაზებთ. აჰა. ტელეფონი ჩემს წყობთან ხელს. რომ და არ გავეხედავ. რაღაც გამოვა რა. სულ არაფერს ეძობნება ალბათ. ჩვენ ვცდილობთ, ჩვენ ვერ შეგვპირდებით რომ გაბო შეიძლება გახდეს იუთუბერი, მაგრამ ვეცდები. რა თქმა უნდა. აქ ცოტა ბრალია ხალხო როგორც წვალისას შეხედავ. მაგრამ მე არ მაგ პრობლემა აქ. პრობლემა არა, პრობლემა. წავდები რა გაჩე. ე ფერი შეეთვალე წეღან მწვანე ის მყავდა ე. იმიტომ იტვირთება. ე არა. რა მიღურად გადავადი. არ ვიცი თამაში. არა ვიცი ე ახლა სხვათა ფერი აქვს. აუ ამას გამოსუ ეცდება. აუ გაიაროთ. ეს ხო არ ვიცი, ეს რაღაც ოქროს ფერი როა. ის კი არ მიხის. ახლა უყურე რა გავიგე. ჩვენ ვართ 23 ლეველზე, 25 ლეველზე შემოშალა ბოდიში, მეგობრებო. ვართ 25 ლეველზე და მალე მოვრჩებით, იმედია. იმიტომ რომ ცოტა შეიძლება დროს ვერ დავამთავროთ და შემდეგ ნაწილს შემოგთავაზობთ. ხო. პირველი მოვლენები იქნება. დავასრულოთ, მოდი და შემდეგ ეპიზოდში გავაგრძელებთ თუ არა? მოდი ცოტა ხან 50-მდე ავიდეს და მერე შემდეგ ვიდეოს დავაპაუზებთ, ამას გაავლით და დაგიბრუნდებით. ძლივს გადავედით რა, რამდენი ხანია ვწვალობდით თქვენ თუ იცით რა, ერთი საათი ვწვალობდით მე მგონი რა. მაგრამ რამდენი ხანიანი არა ვიდეო, იმიტომ დაპაუზებული ხო აქ. გვქონდა. მოდი გაბო გავლით. მოდი მე გაგივლი, გაბო. სანდრო მოიცა ცოტა ხან თუ ვერ შევძლელი ჩავარდი ახლა შენ გაგრძელე. მოდი. კარგი მე სანდრო შენ გაგრძელე. ახლა მე ვაგრძელებ თამაშს. რადგან გაბომ ვერ გაიარა. არა. ვერ დავამუხლებ. მუხრუჭი არა, აქ მგონი ამას. კი რა სანდრო ნახე უკან გაწევა ამას და დავმუხრუჭე. არა. რა მოხდა? აი მეგობრებო, ინტერნეტი გვიჭერდა, ამიტომაც ცოტა ხნით დამშვიდობებით გავასწორებთ ინტერნეტს. სანდრო დასტოპე. დაგემშვიდობებით არა, ვიდეოს დავასტოპებთ.